ნატოს დღეების ფარგლებში დაგეგმილ ღონისძიებებს გორის მერიაც უერთდება. წელს მათ ნატოსა და ევროკავშირის საინფორმაციო ცენტრთან ერთად სპორტული აქტივობა დაგეგმეს. მხიარული სტარტები ხვალ შოთა ჩოჩიშვილის სახელობის სპორტულ სკოლაში საღამოს 6 საათზე გაიმართება და ერთმანეთს საჯარო მოხელეებისაგან დაკომპლექტებული და გორში მომუშავე ჟურნალისტების გუნდები დაუპირისპირდებიან. შეჯიბრებების სახეობები სიურპრიზად რჩება და ხვალ მხიარულ სტარტების ფედერაცია გაასაჯაროვებს. Kalgoris municipalitetis meria უკვე რამდენად უერთდება აღნიშნულ ღონისძიებას. Წელს დავგეგმეთ ნატოს და ევროკავშირის საინფორმაციო ცენტრთან ერთად მხიარული ღონისძიება, მხიარული სტარტები, რომელშიც ცალსახა ჟურნალისტები და საჯარო მოხელეები ღებულობენ მონაწილეობას და ერთმანეთს დაუპირისპირდებიან ეს ორი გუნდები. Ფიქრობს ახალის ღონისძიება გამოვა და ხელს შეუწყობს ჟურნალისტების და საჯარო მოხელეების დაახლოებას, რაც მათ თანამშრომლობაში აუცილებლად გამოადგება.